19 ივნისის ტიქის ღამიდან 40 დღე გავიდა. დაღუპული ადამიანები, დანგრეული ქუჩები და უსახლკაროდ დარჩენილი ოჯახები. ამ მძიმე რეალობის წინაშე აღმოჩნდა მთელი ქვეყანა მდინარე ვერეს ადიდების გამო. სტიქიას ემსხვერპლა ივლიტა ჯიბუტის სიცოცხლეც. დღეს მის საფლავთან ოჯახის წევრები, სასულიერო პირები, ნათესავები და მეგობრები შეიკრიბნენ. გარდაცვლილის სულის მოსახსენებელი პანაშვიდი საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის მღვდელმსახურმა, მღვდელმა ალექსი გელაშვილმა გადაიხადა. როგორც მამა ალექსი ამბობს, სტიქია მიუხედავად დიდი ტკივილისა და განსაცდელისა, მთელი ქვეყანა ერთ მუშტად გააერთიანა. ახალგაზრდობის სოლიდარობა მართლაც სამაგალით აღმოჩნდა და ამ მძიმე დღეებმა გვაჩვენა ის, რომ ქართველებს ერთად დგომა შეგვიძლია და უფრო მეტიც, ერთმანეთისთვის თავგანწირვაც. დღეს 40 დღე გავიდა იმ უბედურებიდან და იმ დიდი სტიქიიდან, რომელმაც შეიწირა ჩვენი თანამემამულეები და დიდი ტკივილი მოგვადგა თვითონ ჩვენ, ეს იყო განსაცდელი ერთგვარად ჩვენი ქვეყნისათვის, რომელმაც გაგვაერთიანა და ერთად შევკრა და ეს გამოვლინდა თუნდაც იმაში, რომ ახალგაზრდობა თავისი დიდი მონდომებით მოხალისეები მონაწილეობას იღებდნენ, რომ ამ სტიქიისგან მოყენებული ზარალი და უბედურება როგორღაც ერთიანად გადაგვეტანა. რაც შეეხება მე-40 დღეს ხდება ადამიანის განჩინება, ადამიანის სულისა ღვთისგან მე-40 დღეს განიკითხება და მიეჩინება მას ადგილი ან ცათასასუფეველში და ან ჯოჯოხეთში. ესეც დროებითია, როდესაც უფლის მეორეთ მოსვლა იქნება, ამის შემდგომ უკვე სამუდამო განსასვენებელი მიეცემა ადამიანს ან სამოთხეში, ან ჯოჯოხეთში. თუმცა ჩვენ იმისთვის ვართ ამ ქვეყანაზე, რომ ჩვენი გარდაცვალებულებისთვის ვილოცოთ, მათი სულის საოხად გავაკეთოთ კეთილი საქმეები, რადგან მათ რაც ვერ მოასწრეს ამ ქვეყანაზე კეთილი საქმის გაკეთება, ჩვენ უნდა შევავსოთ ეს ყველაფერი. გმირობის მაგალითები მართლაც საკმაოდ მრავლად ჩაიწერა 13 ივნისის ტკივილიანმა ქრონიკამ და ყველას ერთად კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რომ ეს უთვისოფელი დროებითია და რომ ადამიანის მთავარი მიზანი უფლის გზაზე სიარული და სულის გადარჩენაა. აქ დარჩენილებს კი მხოლოდ ის შეგვიძლია, რომ ვილოცოთ ერთმანეთის კეთილდღეობისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, რომ უფალმა დაიცვას და დაიფაროს საქართველო განსაცდელისგან. საჯარო სკოლებში განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტები და სამომავლო გეგმები განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძემ ჟურნალისტებს გააცნო. სკოლების რეაბილიტაციის პროცესი ორ ეტაპად საჭიროებების მიხედვით დაიგეგმა. სარეაბილიტაციო გეგმის მიხედვით 2016-2017 წლისათვის ყველა საჯარო სკოლაში დასრულებული იქნება ძირითადი ფუნდამენტური სამუშაოები. რაც შეეხება სტატისტიკას, ამ ეტაპზე 8 ახალი საჯარო სკოლის მშენებლობა და 10 საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია დასრულდა. სრულდა. 8 ახალი საჯარო სკოლის მშენებლობა მიმდინარეობს. 14 ახალი სკოლის მშენებლობის პროექტირება მიმდინარეობს. 1041 საჯარო სკოლის ნაწილობრივი ფუნდამენტური რეაბილიტაცია განხორციელდა. 34 სპორტული დარბაზის რეაბილიტაცია და 11 სპორტული მოედნის მოწყობა დასრულებულია. სასწავლო ინფრასტრუქტურის განვითარების პროექტს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან თანამშრომლობით 1000 წრეულის გამოწვევის ფონდი ახორციელებს. 8 ახალი სკოლის მშენებლობა უკვე დასრულებულია. 8 ახალი სკოლის მშენებლობა მიმდინარეობს და მათი უმეტესობა 2015 წელსვე დასრულდება. ასევე 14 სკოლის პროექტირება მიდის, რომელთაგანაც 6 სკოლის მშენებლობა დაიწყება ასევე 2015 წელს. 2013-14 წელში 1050-მდე სკოლა ჩაუტარდა რეაბილიტაციაზე, როდესაც საუბრობთ, უნდა აუცილებლად აღვნიშნოთ, რომ ეს არის ფუნდამენტური რეაბილიტაცია, სადაც ძირითადი რესურსები და ხარჯები არის მიმართული. ამერიკის შეერთებული შტატების 1000 წლების გამოწვევის კორპორაციამ საქართველოს გამოუყო 54 მილიონი ამერიკული დოლარი იმისათვის, რომ მომავალი 4 წლის განმავლობაში განხორციელდეს საჯარო სკოლების სრული რეაბილიტაცია. შედეგად გეგმავთ სავარაუდოდ 100 სკოლის რეაბილიტაციას, აქედან 30 სკოლის რეაბილიტაცია იწყება წელს და რეაბილიტაციის განმავლობაში დაფარული იქნება ყველა საქართველოს რეგიონი.
თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და კლინიკური მედიცინის სამეცნიერო-კვლევით ინსტიტუტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი უმაღლესი დაწესებულების რექტორმა ვლადიმერ პაპავამ, სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტის სამეცნიერო ხელმძღვანელმა ფრიდონ თოდუამ და ინსტიტუტის დირექტორმა მედიცინის დოქტორმა ნინო ჩხამაძემ მოაწერეს. მემორანდუმი მიზნად ისახავს სტუდენტებისთვის თანამედროვე სტანდარტის შესაბამისი განათლების მიცემას, ერთიან ევროპულ საგანმანათლებლო სივრცეში ინტეგრაციას. გაფორმდა მემორანდუმი თანამშრომლობის, რომლის საფუძველზეც ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები გაევლიან პრაქტიკას და დახელოვნებიან მედიცინის ძალიან ბევრ დარგში. მთავარია ამ კლინიკამ შემოგვთავაზა, რომ ამიერიდან მას დაერქვას ჩვენი საუნივერსიტეტო კლინიკა და ჩვენი მედიცინის ფაკულტეტი, რაც ძალზე მნიშვნელოვანია. მე დღეს ბედნიერად ვთვლით შემთავს, რომ დღეს ჩვენი სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტი გახდა ოფიციალურად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზა, სამეცნიერო პრაქტიკული ბაზა, სადაც გახდა ჩვენი ინსტიტუტი საუნივერსიტეტო კლინიკა. ეს არის ძალიან დიდი, ჩემთვის პირადად დიდი პატივი. მალტის დროშის ქვეშ მცურავი გემის მიერ ფოთის ნავსადგურის დაბინძურების ფაქტი გარემოს დაცვითის ზედამხედველობის დეპარტამენტის შავი ზღვის დაცვის კონვენციური სამმართველოსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლებმა გამოავლინეს. აღნიშნულმა სატვირთო გემმა შავ ზღვაში ფეკალური წყლები ჩაღვარა. გემის კაპიტანი კი 65,000 ლარის ოდენობით დაჯარიმდა. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილის ბესარიო ნავაშიძის განცხადებით, ფოთის საქალაქო სასამართლოს მიერ განსაზღვრული ჯარიმისა და გარემოსთვის მიყენებული ზიანის გადახდის შემდეგ გემმა საქართველოს ტერიტორიული წყლები დატოვა. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის და შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლების მიერ გამოვლენილი იქნა შავი ზღვის დაბინძურების ფაქტი. მალტის დროშის ქვეშ მცურავი გემის კაპიტანს დაეკისრა 65,000 ლარიანი ჯარიმის გადახდა და შესაბამისად გარემოსთვის მიყენებული ზიანის ანაზღაურება. ზიურის მიმდებარე ტერიტორიაზე თბილისის საჩოგბურთო კორტები გაიხსნა. ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი დაესწრო. სპორტული კომპლექსი მოიცავს 12,000 კვადრატულ მეტრს, სადაც 9 ღია და 2 დახურული საჩოგბურთო მოედანია განთავსებული. ღონისძიების ორგანიზატორთა განცხადებით, კორტები ჰარდის საფარის შემადგენლობითა და ტექნოლოგიით ამერიკული გამოცდილებით გაკეთდა. აქედან გამომდინარე, ახალი სპორტული კომპლექსი ეროვნულ და საერთაშორისო დონის A-კლასის ტურნირებს უმასპინძლებს. მანამდე კი ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი 26 ივლისს გაიხსნება და 1 აგვისტომდე გაგრძელდება. დღეს გავხსენით კიდევ ერთი და ვიტყოდი ბოლო ობიექტი, ეს არის კორტების, ასე ვთქვათ, ცენტრი. თქვენ ნახეთ, რომ აქ პრაქტიკოდ ნულიდან გავაკეთეთ ყველაფერი. აქ არის ღია 9 მოედანი, ასევე დახურული 2 მოედანი არის. ჯამში ეს პროექტი დაჯდა 6.5 ლარი. და მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ჩოგბურთელებს ექნებათ აბსოლუტურად საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი კორტების მოედნები. და რა თქმა უნდა, ჩვენც არის სასახარულო, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი წარმატებული ჩოგბურთელი გაიზრდება. ახალი სპორტული კომპლექსი არის მორიგის საჩუქარი ქართული სპორტისთვის. ყველა დარწმუნდა, რომ ეს არის საერთაშორისო სტანდარტის ობიექტი, აქ შეიძლება ძალიან ბევრი საერთაშორისო ტურნირის ჩატარება. სასახარო აღნიშნული ობიექტი ხელ შეუწყოს ჩოგბურთის განვითარებას როგორც პროფესიონალურ დონეზე, ასევე სამოყვარულო დონეზე და ის, რომ ჩვენ ჩოგბურთელები გვახარებენ და უკვე დევიზიტაზე ბელგიაში არიან, დარწმუნებული ვარ, ეს ობიექტი ხელ შეუწყოს და მათ წარმატებად არაზონ სვლა და უმაღლეს ლიგაში აღზევდებიან და კიდე არაერთი წარმატება გველოდება ჩვენ ჩოგბურთელებისგან. ამ ობიექტის გახსნით მაღალ დონეზე სათანადო სტანდარტების საფუძველზე მომზადებული ობიექტის შემატება ჩვენს ქალაქს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ საფარი, რაც ერთ-ერთი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია სპორტსმენებისთვის, არის მაღალი ხარისხი და შესაბამისი სტანდარტებით გაკეთებული, რაც ძალიან ბევრ ქვეყანას არის და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ობიექტზე მომზადდებიან მაღალი დონის ჩოგბურთელები. ყველა ობიექტი არის 100% მზად ოლიმპიური ფესტივალის მაღალ დონეზე ჩასატარებლად. რამოდენიმე საათის წინ ჩვენ უკვე მივიღეთ პირველი გუნდები, ჩამოფრინდა უკვე საბერძნეთის და კვიპროსის ნაკრები, ოლიმპიური სოფელიც გამართულია
და ყველაფერი ყველა პირობაა იმისათვის რომ 2 აგვისტოს ჩვენ მივიღოთ უმაღლესი შეფასება. ანსამბლ რაჭას 50 წელი შეუსრულდა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით შემოქმედებითი ჯგუფის პირველ აუდიოკრებულს ფოლკლორი სახელმწიფო ცენტრი გამოსცემს. დისკი ანსამბლის ძველ და ახალ სიმღერებს გააერთიანებს. აღსანიშნავია, რომ ანსამბლი რაჭა 1965 წელს ცნობილი ლოტბარისა და მესტვერის შალვა ჯაფარიძის ხელმძღვანელობით შეიქმნა. ნახევარი საუკუნის განმავლობაში შემოქმედებითი ჯგუფის წევრები წარმატებით გამოდიოდნენ სხვადასხვა ფესტივალებსა თუ ოლიმპიადებზე. მათ არაერთი საერთაშორისო ჯილდო და პრიზი აქვთ მიღებული. წელს შალვა ჯაფარიძის სახელობის ანსამბლს რაჭას უსრულდება 50 წელი და აი ამ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ანსამბლმა დაგეგმა სხვადასხვა ღონისძიებები, მათ შორის არის აუდიო ალბომის ჩაწერა, რის გამოც ჩვენ ჩამოვედით თბილისში, ფოლკლორის ცენტრში და მე მინდა რომ დიდი მადლობა უთხრა ფოლკლორის ცენტრს თანადგომისათვის. და აი ამ დიდი ღვაწლისათვის, რაც ჩვენს მიმართ გაიღეს. ჩვენ ჩავიწერთ ბოლო პერიოდში გაკეთებულ, დამუშავებულ უცხო ფოლკლორულ ნიმუშებს და ვეცდებით, რომ ძველი ფოლკლორული ნიმუშებიც მოხვდეს აი ამ აუდიო ჩანაწერებში. დღეს საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს სტუმრობს შალვა ჯაფარიძის სახელობის ანსამბლი რაჭა, რომლის 50 წლის იუბილესთან დაკავშირებით ჩვენი ცენტრი ახორციელებს ანსამბლის ჩაწერას, აუდიო ალბომის მომზადებას. ამ ალბომში შევა როგორც თანამედროვე ახალი შემადგენლობის, ისევე ძველი შემადგენლობის აუდიო ჩანაწერების კრებული.